ჩვენს დროს რომელი პროფესიები იყო პოპულარული და ქვეყნისთვის საჭირო? ექიმები პირველ რიგში. ისტორიკოსები ხდებოდნენ მერე რაიკომის დივნები და 200-300 განცხადება რო იყო მისაღები იყო 20 კაცი. გპი არსებობდა და ტექნიკური დარგები ყველა საჭირო იყო. და ადრე სამშენებლოც იყო მაგალითად, მაგრამ სამშენებლოდა ეგენები არავის არ უნდა. ყველა აბარებს საექიმოზე და ადვოკატურაზე. რა თქმა უნდა პედაგოგებს იყო ძალიან დაფასებული. ჩემი აზრით. რომელსაც ახლა ამ თვის ფასი არ აქვს. იურიდიული, ისტორიული, ძირითადად ჰუმანიტარული დარგები, სამედიცინო იყო და სამედიცინო რა თქმა უნდა, რომელიც საბოლოო ჯამში შედეგზე ვერ გადის. ისტორიული ფორასუნა და აიგონძინო, ვიტომიძოთ ისტორიულს. ამის პოპულარული იმ დროს ესე ექიმობა იყო. მე თვითონ 90-იან წლებში, როდესაც დაიწყე სწავლა, შემოვიდა ეკონომიკური და ისე იურიდიული და აღმოსავლური ენები იყო პოპულარული. აღმოსავლური ნაკლებად საჭირო იყო ქუთაისში. პოპულარული პროფესიები მუშათა კლასში სხვა იყო. მაგალითად, სული ვეძებდი ჩვენ ხარაც, მაღალგვალები სულ ხარაც. არ იყო ხარაც. პედაგოგის, ექიმი, ექთანი, ფარმაცევტი. Ну, რაც არის ახლა დღეს ფაქტურად ის იყო მოთხოვნადი პროფესიები, ჩემი აზრით. მე ბავშვი ვიყავი და ახალგაზრდა ვიყავი. ახალგაზრდებში რომელი პროფესიებია პოპულარული და ქვეყნისთვის საჭირო რომელი პროფესიები? აჰა, ქვეყნისთვის საჭირო ჩემი აზრით ნებისმიერი პროფესია, მაგრამ აი პოპულარული ყველაზე მეტად რაც მე ყველაზე ხშირად შემხვედრია, ექიმობა უნდათ და კომპიუტერული მეცნიერები. ესე იგი, სამედიცინო, საერთაშორისო სამართალი და კომპიუტერული მეცნიერები, ეს რაც ვიცი მე კონკრეტულად ახლა მე 11 კლასში ვარ და ყველა ძირთად ამ საგნებზე და პროფესიებზე აბარებს. ისე ალბათ ყველა კუთხით რა თქმა უნდა, რაც უფრო განვითარებული იქნება საქართველოს, მით უფრო უკეთესი იქნება მთლიან ჩვენი მომავლისთვის. ტექნიკური პროფესიები უფრო საჭიროა, მე ვფიქრობ ჩვენი ქვეყნისათვის. რაც ხელობას ეხება მშენებლობა, ინჟინერია, ეს საკითხები ალბათ მოსაწესრიგებელი. უბრალოდ უფრო აი ეკონომიური, იურიდიული ალბათ იმიტომ რომ დასაქმების შანსები ამ კუთხით უფრო მეტია ამ ეტაპზე, მაგრამ საჭირო პროფესიები ისინი უფრო არის ჩვენი ქვეყნისათვის. ჩემი აზრით სამართალი საკმაოდ პოპულარულია, ასევე საერთაშორისო ურთიერთობები, მე პირადად საერთაშორისო სამართალზე ვაბარებ, რაც საკმაოდ პერსპექტიულია აბიტურიენტებო. და კიდევ არის ბიზნესი ძალიან აქტუალური არის. კიდევ კომპიუტერული მეცნიერება, რომელსაც ქუთაისში ახალ უნივერსიტეტში ძალიან ბევრი სწავლობს და აპირებს რომ ჩააბაროს და საკმაოდ პერსპექტიული არის. ბევრი პროფესია არის ისეთი, რომელიც აქტუალურია საკმაოდ და თუ კარგი პროფესიონალი ხარ, რაც არ უნდა ერთიო, იქნები საუკეთესო შენ სფეროში და ძალიან გამოგადგებათ. ალბათ უფრო პედაგოგიური ფაკულტეტი, მოთხოვნადი პროფესიაც არის, თან განვითარებადი, თან სრულებებით შედის განათლების სისტემაში და აქედან გამომდინარე მოთხოვნადი არის ახალგაზრდებშიც. ქვეყნისთვის საჭირო არის, რაც უფრო კარგი და კვალიფიცირებული პედაგოგები გვეყოლება, ჩვენთვის უფრო კარგი იქნება. ბატონო, დღესდღეობით ყოველთვის 10-დან 5 ან 4 სტუდენტი ირჩევს ანუ აბიტურიენტის სამართალს. ან ბიზნესს, ასე ვთქვა. მე მაგას არ ვამხრობ, იმიტომ რომ უკვე გადაიფსო ბიზნესმენებით მოსამართლებით. ამიტომ ცოტა ისეთი პროფესიებიც უნდა ვირჩიოთ, რომელიც ცოტა მე ვიწყებადი არა, უფრო ნაკლებად მოთხოვნადი რომელიც არის. კარგი, თუნდაც სამშენებლო მე პირადად ძალიან ჩემი ამ დროის გადმოსახედიდან სამშენებლო შეუბარდი დიდი სიამოვნებით. სამედიცინოზე აბარებენ ჩემი ნაცნობების 90% და ბიზნეს ადმინისტრირება. ჩემთვის და უმეტესობა ხო მე თვითონ აბიტურიენტი ვარ, სამედიცინო ფაკულტეტი უპირველესია იურისტთან ერთად. გამომდინარე გავლილი წლებიდან შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ საკმაოდ ასე ვთქვათ გამოყენებადი პროფესია და საჭირო ქვეყნისთვის. ჩემი აზრით დღეს ყველაზე პოპულარული ფილოლოგია, იმიტომ რომ აბიტურიენტის ნახევარი მაინც ამ სფეროს კლინიკის და იმდენად ბევრი მასწავლებელია უკვე, რომ რა ვიცი, ამ სფეროში ცოტა ზედმეტად ბევრი კადრია და ყველაზე საჭირო, ყველა სფერო საჭიროა და ყველა პროფესია საჭიროა მეტად ჩემი აზრით.